Gaza pour le monde pare. Gaza pour le chance. Ուծեք ովը դիցենած და მიდიხართ. Այս რა იყო? Зенитში ხარ და იწებ რაღაც ჩვეულებრივი მაღაზიის დირექტორად მუშაობ. Այս მანქანამ გადაგაწყვეტინა. რაღაცე დამაბრალეს იმასაბში, მაგრამ ის ქალიც ამას ამბობდა. Არა, ის ქალი არა მომ დამას, ამაში ესა თვითონ დამისვა ეს კითხვა. ვაა, რამდენი წელი გავიდა? თეთრი ფაქტორი მე რო დიცენას თავი დაუნები ეს. ვაა. Korçeliz dres, kankurdes. Korçeliz dres. Ramet, ramet. Maşin, kada meketa tuğlu. Sıxışın ceket. Ho, ho. Sadece mesam dres tuğlu çat sıxışın şemi konus. Çem tan muvida. Tu zalen şemi gat sohbet mi etki? Zalen şemi gat sohbet mi etki? Sıxışın stavsi kanunu bir gaç ni. Sana var abd sevida, sana var davsi sıxılane. Verga vake video. Mijnuri var var davete. Ժեսկե մոմի քարիա Կինանի հետ գովես Արմինանի წინასწარმეტყველებდათ ალბათ რომ იქნებოდით კარგი ფეხბურთელი. იმიტომ რომ დადიოდით ფეხბურთზე და წარმატებებიც ჰქონდათ. რა ასაკიდან დაინტერესდით სპორტით? ბავშვობაში წალბურთზე დავდიოდი. შემდეგ რაღაც ჯანმრთელობის პრობლემების გამო ჩირქოვანი ტონზილიტები ქონდა, ეგრეთ წოდებ გლანდები როგორც ეძახიან და ანუ გავრცელება მომცა თირკმელებზე და ამიგძალის მოკლედ დატვირთვა საერთოდ. აი ამან გამოიწვია ჩემი მუსიკაში ჩაბა სხვათაშორის. ჩემთვის ერთი პერიოდი ვარჯიში არ შეიძლებოდა. Da, რაღაცით უნდა შემევსო, ხო ეს? ეხლა რა შეიძლება ფეხბურთს? ეს უფრო შედარებით აკეთ პერიოდში, უსაქ ჯანმრთელობა უკვე საკმაოდ კარგ გონორებაში მქონდა. დავიწყე მოკლედ მე ფუტზალის თამაში, ეგრეთ წოდებული. ფეხბურთს მე დიდ ფეხბურთზე პრეტენზია არ მაქვს. მინი ფეხბურთს რო ეძახიან. დაახლოებით 20-დან 25 წლამდე, აი ამ მონაკოეთში, ხო, არა ასაკით, არამედ 20-25 წელიწადზე დაახლოებით თამაშობდი. Ფიქებშუა ქვიშასავი ჩაბნეულანწლები ბავშვობაში სათამაშო შორს გასულაგები ბავშვობაში საოცნებო ცისარტყების ფერი მენადრება მებია და ჩემი ჯოხის ხები მენადრება ბავშვობა თქვენ კი ახსენეთ რომ ტრამვის დროს პაუზა იყო და ამით ვისარგებლე და სიმღერაზე გადავედიო, მაგრამ ნიჭირო არ ყოფილიყო, არ სიმღერა არ იქნებოდა. ეს ნიჭი მშობლებმა აღმოაჩინეს პატარაობიდან. სხვათაშორის ახლა მე არ მახსოვს მე მშობლების და მეზობლების მონაყოლს გეტყვით, ჯერ ლაპარაკიც არ უწოდე კარგად ალბათ წლის ნახევრის დაახლოებით. მოგეთ თბილისოს მღეროთი. დედაჩემი სხვათაშორი ძალიან კარგად უკრავდა სხვადასხვა ინსტრუმენტებზე, ფორტეპიანოზე, გიტარაზე. აკორდეონზეც უკრავდა წარმოედინეთ, ну, ნიჭიერი ქალი იყო. გენეტიკაც თავის შეშობა. რა თქმა უნდა, მაგის გარდა მე მამაჩემის მხრიდან კავსაძეების შთამომავალიცა ვარ, იმიტომ რომ ბებია მყავდა მამაჩემის დედა კავსაძის ქალი იყო და ცხონებული კახე კავსაძის, კახის ძმა იმერი კავსაძე ოპერის მომღერალი.
მათი ნათესავი ვარ ასე თქო და ანზორ კავსაძე დამავის და კიდე მთავარი ლოტბარი ვინც იყო კიდე ცნობილი ხალხური სიმღერების ასე თქო ჯადოქარი და აი როგორ უყურებდნენ მშობლები უნდოდათ რომ თქო მივცეთ ბავშვ შანს რომ სიმღერა განავითაროს ისწავლოს თუ არასერიოზულად უყურებდნენ რომ მომავალს შეიძლება და პროფესიათ აღერჩიათ მომღერლობა მშობლების დამოკიდებულება ასეთი იყო ხო დავყავდი მე ფორტეპიანოზე სიმღერა მითხეთ მეზარებოდა თუ მე მოძრავება შეხავდი და სპორტი და ასე თქო ის უფრო მერჩი უნდა იმით ყოფილიყავი დაკავებული და იმასაც ვიტყვი არ დავმალე რომ სადღაც 6 კლასი რო დაამთავრე ფორტეპიანოზე და უკვე აღარ მინდოდა რა ხან ვაცდენდი ხოლმე არ მივდიოდი ისე ისა და მშობლებმა მითხეს რომ მოდიო რა ერთი წელი აკადემიურს აგიღებთო დაისვენეო და მე იქნებ დაამთავრო რა მუსიკალური სკოლა და ამდენი გიშრომიაო და ისა და დავეთახმე და პირობა შევასრულე ის დავისვენე კი ფორტეპიანოს დაამთავრე ამის მერე მოხდა ისე მეგობრებს, ჩემ უფროს მეგობრებს სკოლის დირექციამ დაავალა სახელმწიფო კარნავალის გაკეთება სკოლაში. ბიჭები მოვიდა ჩემზე უფროს კლასელები ერთი წლი და ვიცნობდი ყველას და მთხოვეს რომ შენ ფორტეპიანოზე ხო უკრავდი, ერთი დაგვეხმარო და ამიხარ და ახლა ჩემ დროს ესე იყო ერთი წლით უფროსი რომ თან დახმარებას მოვიდა ჯუფი ხო კაცი იყავი უკვე რომ აი უფროსებმა რომ დაჭირდი მათ ხო მათ დაუჭირდეს გავიჯგიმე წელში გავსწორდი და მაღაზი უარს როგორ ვიტყოდი და კი ბატონო მეთქი და მოკლედ გავაკეთეთ პროგრამა კონცერტი ჩატარდა ძალიან კარგად ახალ წელს საღწო კარნავალი ყველა კმაყოფილი დარჩა ჩვენს დირექციას ექტუალები მოელვარე ზისკიბები დაია Dami kovel tuçi Şens kelmo mi kariya Amis me rublo dapik titre samdeni vishrome duçal des program gaketebuli da da shegvetsoda ro ais ase migvetoveli ho erjeradat erjeradat ragatsa kho da mere mokhta ro biche ragat natsili bichebisa vins ik viqavit gadaçutet ro mes gagvegzelebina ese tko da shenek iqo eseti კიროვის სახელობის ჩარხშენებელი ქარხანა იყო ძალიან დიდარი ქარხანა თუ მაგის ჩარხები იყიდებოდა საზღვარგარეთ კომუნისტების დროს ერთი კარგი რამე იყო ნამდვილად არ მეტირი პერიოდს მაგრამ რაც კარგი იყო აგარი იყო აუარებელი კულტურის სახლები იყო ყველგან ქალაქშიც კონკრეტულ წარმოებაში ყველგან კულტურის სახლები იყო და შეგეძლო მისულიყავი და უსასყიდლოდ გემუშავო ოღონდ რამე გაგეკეთებინა. გადასახდელი არაფერი არ ქონა და შენ თუ რამე ნიჭი ქონა შეგეძლო გამოგემჟავნებინა. აი ზუსტად ესე მოხდა რომ იყიდეს გერმანული აპარატურა ამ კიროვის სახელობის ჩარხშედებელ ქარხანაში და მივედით ეს ბიჭები და ამ გამზადებული პროგრამები და რაიონებში ხომე დავდიოდით საქართველოს გასტროლებზე გავდივარ. ანაზღაურება იყო? არა, ანაზღაურება არაფერი ხო ჩვენი რა ვის ანაზღაურება უნდა მოეცა? არონ არაფერსა გახსევინებდა შენც ხო? გაძლებდნენ იმის საშუალებას რომ შენ ნიჭია გაგიხარენ. ამით ცხოვრობდით ეს ახალგაზრდები ვიყავდით. ჰობი იყო ერთხელ ხო? ჰობი იყო კი, ცხოვრება იყო ჩვენი, არა თუ ჰობი. ჩვენი ცხოვრება იყო, ამით ვიყავით დაკავებული. ამის შემდეგ მოხდა ზუსტად ის რომ მე საქართველოს პატარა გავარდა ხმა ის აი ეს ახალის გამოჩნდა, ის გამოჩნდა, ეს ესეთია, ის ისეთია და მოკლედ მიმიწვიეს სახელმწიფო ორკესტრ რეროში. ბატონ გივი გაჩეჭილაძეს ხელმძღვანელობით. სადაც 4 წელი იყავი. სადაც 4 წელი იყავი. მაგრამ პროფესიულად არ აღირჩევიათ მომღერლობა ან სიმღერა. აი ესე არ გახდები ხართ, იმიტომ რომ ეკონომისტი გახდით პროფესიით. რატო მოხდა ესე, რომ პარალელურად გინდოდათ რომ სხვა პროფესიაც ქონოდათ და სიმღერასაც სერიოზულად უყურებდით თუ სიმღერა იყო აი მაინც მეორე რანგის? არა, მე არ მეფიქრე სიმღერა გითხრათ, სიმღერა რაღაც ცნობილი ვარსკვლავი გამხდარი ყავი, რაღაც ის მომღერალი ყოფილიყავი. არ მეფიქრე, ეს თავისით მოვიდა. აი ეს გარემოებებმა გამოიწვია. მე ვიყავ ხო გითხარით, მე პირველ რიგში ვიყავი თავიდან ინსტრუმენტალისტი. მე აი ამ პერიოდში არც კი ვღეროდი. მაგრამ შემდეგ რეროში უკვე მოხდა ასეთი რამ. გივი გაჩეჩილაძე, ბატონი გივი, როცა ახალ შემადგენლობას კრიბავდა, ვაშიდებოდა ვოკალისტი. ანუ ოქტეტი იყო რეროში. 4 ბიჭი, 4 გოგო. აი ესე მოხდა მოკლედ ჩემი მიწვია ოღონდ ვოკალისტად პირდაპირ და არის მოწონდათ უკვე ეს მომენტი რომ ვოკალისტი გახდით რეროში? კი, რა თქმა უნდა, რატომ ეხლა გეტყვით. მე რეროში მივიღე უზარმაზარი, თუმე რამე 75-ში გავაკეთე შემდეგში.
განსაკუთრებით არანჟირების კუთხით ცირთაჩი მომიწია თუ თავიდან რომ ანსამბლი რო ჩამოყალიბდა რომერ ცხილაძე აკეთებდა 75-ზე საუბრობთ 75-ზე კი რომერ ცხილაძე აკეთებდა ხოლმე არანჟირებას შემდეგ უკვე რომ წავიდა ჩვენთან ივერიაში გადავდა და ჩემთკისეზე გადავდა ძირითაჩი სანამ 75-ში გადახვიდოთ რერო და რატო წამოხვალ 4 წლის მერე ანუ რამე კონფლიქტი იყო კონფლიქტსაც არ დავარქმე აღარ მსურდა იმ ვიღაც ადამიანებთან ერთად ყოფნა ხო იძახია ხოლმე რომ აი ამ კაცთან მე არ გავივლი გვერდზე ხლა დიდი კოლექტივი იყო და ხლა ხო იცი პატარა ბიჭი ხარ და რაღაც რაღაცებს სხვანაირად უყურებს ცოტა ისაკ ანთებული ხარ ისახარ ესახა ფათაშორის მითხრეს ხებზღანელობა როცა ვაპირებდი წამოსვლას რომ დაფიქრდიო რა მაშინ ბატონი ამირან ებრალიძე ცნობილი ანსამბლის ხებზღანელი საბჭოხერცი ცოცხალიც არ არის დირექტორად დანიშნეს ჩვენთან და აფრიკაშიც იყო გონ აფრიკის კონტინენტზე იყო გასტროლები და ისიც კი ისახენი მოხდა ისე რომ ბატონი რობერტი ჩასაფერებული ყოფილა თურმე ბარძებაშვილი ჩვენზე ხო და საიდა გაიგო როგორ გაიგო იმ დღესვე თუ მეორე დღე იყო აღარ მახსოვს მირეკავენ მისის სახელით რომ აი ესეო ანსამბლი უკვე შემდგარი იყო 75 ხო და არც დაფიქრებული ვარ არაფერი მე ბატონ ამირას დაურეკე რაღაც რაღაცები დამაბრალეს იმასაბში რომ ვითომ რა ვიცი ხა წილის წამება ვითომ ვიღაცას თალს არ დავასახელებს სახელს და გვარს ვაგინე ხო ხო ჩემ კოლეგას ვითომ ვაგინე ქალისთვის რა უნდა ვაგინო ის და პატარები სერაზ ერთად ვიღავ მაგრამ ის ქალიც ამას ამბობდა არა ის ქალი არ ამბობდა ამას ამაშია საქმე ის ქალი გაგიჟდა მერე მაგრამ მოხდა ზუსტად აი ეს რომ იყო აფრიკის კონტინენტზე რო უნდა ყოფილიყო გასტროლები ხო იქ უნდა წასულიყო ასევე ცირე შეკვეცილი შემადგენლობა ყველას უნდა და წასვლა ყველას უნდა და წასვლა და ვიღაც ვიღაცემა მე ჩემში კონკურენტი ნახეს ხო ის მერეც გავიგე ვინც იყო ეს უღალაფერი გაიცით პასუხი ხო არა აღარ უკვე წამოსული ვიყავ და აღარც პასუხი გამიცე იმისთვის ზალა ნუ ადამიანურად მაინც ხენა არის ხო უბრალოდ მე თქვი რომ მე ვერ გავიგე თავიდან საიდან მოდიოდა ეს ჭორები ხო საიდან გაიგე წამოვიდი კიდე უთხარი ხელმძღვანელობას რომ მეთქი მე აი ამ ხალხის გვერდზე ხო არ შეიძლება შეგვერდზე დგას ხო მე არ ვიცი ამ ხალხის გვერდზე მეთქი მე ვერ დავდგები მე არ შემიძლია მეთქი რომ ჩემზე ესეთ რაღაც სიბინძურე სათაც და ის ქალბატონი კიდე ხო ვიზეც ჭორი აგდეს რომ ვითომ სადღაც ვაგინდა და შეურაცხყოფა მივაყენე წავიყვანე ერთ ქალბატონთან ჩვენი ისე კოსტუმების აქვია მკერავე ფუძოთ მომლელი ხო დიდი კოლექტივი იყო და ვინც უვლიდა ჩვენ კოსტუმებს იმას იმ ქალთან იმის დათა თუთაშხია შხირვა ხო იცი წადი ეხლა შენ და იქ ჭორეკანა კაცები რო არიანო იქ გაარცელი ხმო მე რა ქვია თურქეთში რო ვარო და აი ისეთი რაღაც მოხდა თავის მართლობა კი არ დავიწყე უბრალოდ ეს კალბატონი ვისაც იყო ჭორივითო შეროწვი მივაყენე გაგიჟებული იყო წამოვიყვანე და ამეთქი ა მოусმინე შენი ყური და იმან მერე რა თქმა უნდა მერე უკვე ხელმძღვანელობას მოახსენა და მათ შორის ბატონ ამიანემ ყველაფერი გაიგო უკვე რომ მე ხო კაი არა სიმართლე გაიგო ხო და ცილისწამების ხერხი ხო ფათაშორის ბატონ გივი გაჩეჩილაძეს აწუხებდა დღემდე თურმე ეს ამბავი და იმას ეგონა რომ ამირანმა გამიშვა თურმე არიწოდა იმას ეგონა რომ მე ამირან ებრალიძემ გამიშვა და წლების მერე გითხრათ აი ახლა როდესაც ჩემი კოლეგა საყვარელი ქალი ჩემ გვერდზე მისი მეუღლე თინა გაჩეჩილაძე რომ გარდაიცვალა ერთი წელი აი დაახლოებით ხო ხო აი მაშინ თვითონ დამისვა ეს კითხვა ვაა რამდენი წელი გავიდა ეს იყო 78 წელი ხო წარმოგიდგენია ვაა და რო ახსოვდა დახსოვდა და თვითონ დამისვა კითხვა რომ აი როგორ აი დღემდეო ესეო აი როგორ გულში ჩამჩა იმანაც ხო გაიგო მე ეს უყურაფერი რა და როგორ იყო და უცნაურია რომ ამ წელი აწუხებდა ეს და აწუხებდა იმიტომ რომ აშკარა ცილის წამება იყო და ის რომ გაიყვეს უყურაფერი და მე რო იქიდან წავედი უცბად ესე გულნაკლი რაღაც იმიტომ ბატონ გივის გაზრდილი ვარ ფაქტურად მუსიკალურად არანჟირებაც აი იქ ვისწავლე ფაქტურად მაგას კონსერვატორია დამთავრებული ძვერ აკეთებს ბევრი იმიტომ რომ სხვადასხვა ნიჭიც უნდა მაგას ნიჭიც უნდა ნიჭიც გარდა ცოდნა უნდა იქ ხო რა თქმა უნდა რომელი ინსტრუმენტი რომელთა ჟღერს კარგად ის გასაგებია სასულე ინსტრუმენტები დიაპაზონი უნდა იცოდე ყველა ინსტრუმენტის მუსიკოსის ისიც უნდა იცოდე დიაპაზონი რომელ დიაპაზონში კარგად
ուժգերս հա ինտերվալებში და მოკლედ რა ძალიან ბევრი დეტალია ხო მუსიკოსი გაიგებს ახლა მე რასაც საუბრობ მაგრამ ჩვეულური მაყურებლის ცოტა თულია ისიჩე ბახში ვირინე გამით ყვილებს დარაჯო პირველა შენა მირინე გამერე შენმა ყაჩო ყაჩო მაგშენი ბაღი ვიშლის წამწამა ყაჩო ერთმანეთ გამემიცინი როცა ყვილებს დარაჯო 75 და რობერტ ბარძიმაშვილი გახდა თქვენი მეგობარი როცა უკვე ამ ასამში იყავით ხო მისგან აი რა მერჩევა იყო ისეთი რაც სულ გახსოვთ და მოყვებათ მისი ცხოვრებიდან გამომდინარე ვისწავლე ძალიან ბევრი და ორი რას გამოცემული აქვს თურმე 350 მილიონი ცალი ვინილი არის გაყიდული 300 ეს არის სოფლიო რეკორდი. აი რობერტ ბარძიმაშვილი იყო 200-ს ხებძღვანელი. ამ კაცის ასე ვთქვათ პატრონაჟის ქვეშ რო აღმოჩნდით ყველანი სახალგაზრდები, ეს ადამიანი ამ ხელა გამოცდილების ქონე კაცი ჩვენს ასე ვთქვათ მუსიკაში არ ერეოდა საერთოდ. ხო. წარმოიდგინეთ, აი თავისუფლებას გაძლევდით. თავის სრული თავისუფლება, რაც გინდა გააკეთე. Aranjireba tkuen gaaketet, iz tkuen gaaketet, qvelaperi tkuen gaaketet. Ert-ert'i sheizleba repertuari sheerchia, davshat ai its amashe zlieri iqo khome ro ai konkretuli akhali programu rketedeboda. Modi ai simgherebi, magalit iqo retro eseti programa. Ik amovarchia raga, magra. Ra chekhiba uke musikalura to gomna gaaporo, rogor gaaketo. Amashe arereoda sai. Mesmis. Kho, anu gendoboda ta khonda imedi ro akhali chgheradobit. Diakh imdena chqiani iqo ro khvdeboda imas ro თანამედროვე, ეს იყო თანამედროვე კაცი მუდმივად. მუდმივად თანამედროვე იყო. ტელი ჩემი სიყვარული ჩემი დარდი ხა. ახოც აღარ მეკარები გაგან დადი ხა. დაგეძებდა ლეკოლობ მითხარ სადა ხა. საში ხარ თუ ხმელეზე ხარ მოდი სადაც ხა. მაინ ჩემი გოგონა ხა. ჩემი დარდი ხა. აი იყო პროგრამა დისკოთეკა, ხო, რომელიც ძალიან პოპულარული იყო. ეს მაგის მოგონილი იყო თვითონ ფორმატი. სპორტის სასახლეში იმართებოდა. დიახ, პირველი კონცერტი ჩატარდა, ეს იყო 1972 წლის, კარგად მახსოვს, დეკემბერის თვე იყო. და იყო ანშლაგი. 10000 კაცი ეტეოდა სპორტი, ახალი ხო აშენა, აი ძველში ვიძახი. და 10000 კაცამდე ეტეოდა და ასეთი რა, პირველად ჩატარდა ყოფილ საბჭოთა კავშირში. მაგრამ ამას სახელმწიფო პარტია, თავარი პარტია ებრძოდა და ხო, აი თავიდან ხო, რატო როგორ მოქცეს უფლება, ეგეც კი გამიკვირდა. ეს პირველად მოხდა ყოფილ საბჭოთა კავშირში, როდესაც მაყურებელი ჩვენს ასე ვთქვათ დაკრულზე ცეკვავდა კიდევაც, მას საშუალება ჰქონდა მაყურებელს, რომ ეცეკვა კიდევ. დარიყო და მანამდე უნდა დარიყო მოეს. ხო, მანამდე რა თქმა უნდა, საკონცერტო დარბაზში ახლა ცეკვა და რაღაცა შეიძლება მილიცია შემოსულიყო, წაიყვანა ვიღაცა როგორც დებოშიორი და რაღაც კონცერტის ჩამშლელი ესე. ვიღაცას ანეს დაეტრიალებინ ანუ ეცეკვა და რაღაც ესეთი არ ხდებოდა მაშინ, უნდა მშდარიყავ და უნდა ხო, გესმინა. და არ ხო ცეკვა დაინახეს რა მოხდა? ჩვენ სამი კონცერტი ჩაგვატარებინ სპორტის სასახლეში. მაგრამ მერე შეეშინდათ ალბათ უფრო ჩვენი პოპულარობის, ზედმეტი პოპულარობის კომუნისტური წყობა მოგესენება და ზედმეტი ახლა პოპულარობა უკვე პოლიტიკურში გადადის, ხო ხდები? ხო და მე რაღაცა მოიგონეს იქ სპეცსამსახურებმა, ასე კაგები იყო ეგრეთ წოდებული, შემოაგდო ესეთი ფრაზა, რომ ვითომ ჩხუბი მოხდა იქ რაღაცა და ამიტომ ის რა ქვია, არ შეიძლება რომ აი ესე ხალხმა რომ ეს ამდენი ხალხი რომ შეიკრიბოს. აჰა. გამიგე? აი ამდენი ხალხი თუ ჩვენ შეგკრიბეთ, ხო შეგვიძლია რამე რო იყო ჩვენ შორის რომ ვიღაც პოლიტიკური აზროვნების პიროვნება რო აღმო, ხო შეგვიძლია ჩვენ იმაზე ბევრად მეტი ადამიანები შევკრიბო და პრობლემა შევქმნათ სახელმწიფოს, ხდები? გათოლები. ხო ეს იყო თორე. და ანუ ამის მერე აკრძალეს, ხო რო სპორტსახლეში არ იყო. ამის მერე ხო, სპორტსახლეში არა და გადავიდეთ ფილარმონიის საკონცერტო დარბაზში. სადაც ვეღარ იცეკვებდა ხალხი. რა თქმა უნდა, ხო, ის უკვე ის არ იყო, რაც იყო ჩანაფიქრი იყო, იმიტომ რომ აქ მარტო ცეკვა არ იყო, აქ იყო გათამაშებები პლუს ამასთან, გამოკითხვები, რაღაც ინტელექტუალურიც იყო, ისიც იყო და ასე შემდეგ და მოტოციკლიც კი იყო, ველოსიპედზე აღარ ვიძახი და გათამაშებაში. გათამაშებაში, ხო, ვიცპრის იმან, პრის ხო და ფილარმონიაში ვაძლევდით ხო კულტურის მინისტრიც მოვიდა. კი არ მოვიდა, შემოვარდა.
Hodratoş. Patoni otar tartakşuli iqo mashin. Getqir amoxta. Tbilisi chatarda Sabchota Kavshiris territoriyaze pirveli rock festivali. Kveganashi sadats saksofons burjuozel instrumentze ezaxten zarmedgine ra. Ragatsa sisulelebis tsminda komunisturi ragatsiso da ჩამოსული იყო მთელი საბჭოთა კავშირი და საუკეთესო თუ ვინმე არის მათ შორის მაშინა ვრემენი მოგეხსენებათ ცნობილი მაკარევიჩის და სხვა რესპუბლიკებიდან ყველა თუ სადმე იყო გიუნეში იყო ძალიან კაი კოლექტივი შუაზიიდან და ჩვენ კონცერტზე მოვიდა ძალიან ბევრი ხალხი ჩვენი გამოსვლის პერიოდში იმდენი ხალხი იყო რომ შპილერმანში ვეღარ შემოდიოდა და მოაწვდნენ და აი ძირითადად შემოსასვლელი რომელიც იყო დიდი შუშის ვიტრაჟები ხო ის ჩამოიღეს მოკლედ აი და დაიშალა და მოკლედ ერთი ამბავი და ხალხი შემოვარდა დარბაზში კიბეებზე და მოკლედ მიდის ერთი რაღაცა როკეროლია მოკლედ უბერავთ ამ დროს ჩვენი ტრომბონისტი დგას მაშინ კულისებში ხო და ისეთი ნომერია ისეთ ასე ვთქვათ იმას ვასრულებთ სიმღერას სადაც მარტო რითმ სექცია ვართ რა მეც სოლისტიკი ვარ მაგრამ მესამე გიტარაზეც უკრავდი მაშინ იმ პერიოდში ხო და ეს ჩვენი ტრომბონისტი და ჩასაბერისობა გარადგან და ეს მინისტრი მოსულა თურმე ამასთან რაბაზი ბზიშვილი იყო ასეთი ჩვენთან ტრომბონისტი ხო და ამან ახლა პატარა ბიჭი იყო რა ეს მაშინ იმ პერიოდში ახალგაზრდა სადაც 18-19 წლის ხო და ეს მინისტრი ეუბნება შეიძლება ახლა უნდა უთხარიო გაჩერდენო და გამოიყვანო იქიდანო და გახედა და ვერ იცნო ახლა მინისტრი ამაზე რა ხო კარგი ხო ესე შეტრია შეიძლება ახლა შედიო კაცო გააჩერეო კაცო გამოვიდნენ ხო კაი რა ზიაჯან რა ახლა რა ისა ხო და ფილისე ვერიც ხო ახლა დაამთავრებენ და გამოვლენ და გაგაჩერებინ ეს კონცერტი არა ჩვენ და ვი გაგაჩერებინებ და ახლა შუა იმაში კაცო მიდის ისა და ახლა თვითონაც ახლა მინისტრი იყო კაცი ახლა ხო შემოვარდებოდა მაგრამ ხო მესმის რატო გამირები ხარ რატო მე არა საფრთხე ხო იქნებოდა. აი შემოთხრო არისო რომ აი არ მოწონდა თქვენი პოპულარობა ამ ანსამბლის, ხო? არისო ის მომენტი რომ ან მუქარა, ან ცოტა დაშინება, შეშინება. არა, სიტყვიერად არაფერი, უბრალოდ იყო ერთი პერიოდი, რა ჩვენ მაგალითად ვიყავით ძალიან ურჩები ვიყავით. ხო, ესეც არ მოწონდა. მაშინ ხო ძალიან ბევრი ცნობილი კომპოზიტორი წერდა სიმღერებს ლენინზე, პარტიაზე, ბევრი ცნობილი მომღერალი ასრულებდა ლენინზე, პარტიაზე. არავჟი იმათ ახლა ესეთი პერიოდი იყო ერთი ახლა მოსტრია ხო წავა ჩაკეტილი კინის ფარდები ვის რა წინააღმდეგე უნდა გაუწიო წარმოედგინე. ხო, ну ზოგი უფრო ისიც იყო ფარესეველი იყო, ზოგი მედროვე და ლენინის და იმის ხო რაღაცა წინწაწეული იყო, ფული იყო ამაში. ყველას თავისი ცხოვრება ქონდა, მაგრამ ჩვენ ვიყავით ურჩები ამ კუთხით. მოკლედ იყო პერიოდი რომ დაგვსაჭეს და რამდენიმე წელიწადზე საზოგადოებრივად არ გვიშვებდნენ. კონკურენცია იგრძნობოდა, იყო რაღაცა ჯანსაღსარგულის ხო? აი, არასწორი კონკურენცია, რომ ვიღაცა გბლოკავდათ, ან არაწყობდათ, რომ წინწასულიყავით. მე არ მიბძვნია. უბრალოდ რა ხდება, იმენა დიდი მოთხოვნილება იყო ჩვენ ასამზე, რომ არ ამგონია, რომ ვინმეს გასულოდა ეს კიდევაც რა, თავის პირადი იქიდან. დიდი მოთხოვნა იყო ჩვენ ასამზე. აი, მაგალითად გეტყვით, სადღაც რომელი წლები იყო, აღარ მახსოვს, 80 წლების დასაწყისი იყო. ესე ქუთაისში მაგალითად ორ კვირიანი ტურნე ქონდა, ორი კვირა და დღეში ქონდა 4 კონცერტი. ვა, ძართული რეჟიმია. ძალიან რთული. ახლა ორი კვირის განმავლობაში კინოსეანსივით 4 კონცერტი ქონდა დღეში. იმას მე რა მოყვებოდა კონცერტის მე ახლა ხო ხვდებით სუფრა ქუთაისში. ბაში ფულიც შეებოდა ხალხი, კარგად ცხოვრობდა სულაფერი. არა. აღარ გა სენაზე გასულ ხართ ნასვამი? ნასვამი გავსულ ვარ, იშვია თრალი არა. თრალი არა. სხვათაშორის კარგად შევადი, ვინც ახლა მე მიცნობს, შემეძლო ვიღაცა რომ დამთვრდა, დათვრებოდა თქვა ცხოვრება და პირშენა რო არ ექნებოდა.
მე ფეხი არ ამერეოდა ერთი. Არასე, არც ტექსტი არ ასებოდა. და სიმთვრალე როგორ ქონდა? ბევრს ვავდიო, ამბობთ, მაგრამ ძალიან კარგი სიმთვრალე ყოფილა, რომ მე დღეს ვერ გაგიხსენებია საერთოდ. არ არსებობს ეგეთი. აი დღესაც კი ყველაფერი მახსოვს. თამადობა. მიწედა ხოლმე ხშირად, ხო და მაშინ ახლა ახალგაზრდა ვიყავ და ვიტანდი. რამდენიმე საათი უკვე ფრიზელი ვიყავ. Organizmi strafat amuşa pakhmelia mi ar zlieri organizmi mkonda simgeras khodat qela qela variant suprasta kho kho rastamazrebeli kho ari kho iqo mosabeze eteti faktori mero ditsenes tavi daunebi ais iqo da zalyan gadavigali ukre davidale davidale shevishano dami chesno dishi zlebi beda rogo rogo nela gadi აი ეგ მინდოდა მეკითხა 86 წელი იყო ხო 90 წლის ხართ პიკში პოპულარობის იმიტომ რომ ჩემთანაც ბევრ მომღერალსაც აღუნიშნავს კარგი გაგებით რომ აი ბესორო იყო იმ პერიოდში უცებ ტოვებ დისცენას და მიდიხართ აი ეს რა იყო ანუ რაღაცა გადაღლისგან დეპრესიული ფონი თუ აი რა მოხდა მაშინ ხო აი პერსპექტივა ვერ დავინახე აი 20 წლის კაცი გავხდი ხო უკვე პატარა ბიჭი აღარ ხარ 30 წელი არ არის პატარა ასაკი არაზო სხვათაშორის ცაში არ მიფრენია არასოდეს არ თავში არ ამარდია რომ მე აისავარ ესავარ ეს არისო ეგ მომენტი იმიტომ რომ სიმპათიური ბიჭი იყავით კარგად ხეროთ ძველას მოწონდით აი ეს ამბიციურობა არისო არა არა პირიქით ეს ზედმეტი პოპულარობა მაღიზიერებდა კიდევაც თან ეკონომისტი ხო ვიყავი სპეციალობა და ხართ და უკვე მომემზადე იმისათვის რომ დამეწყო მუშაობა აი ამ ფსიქიკამ ზუსტად რომ ფსიქოლოგიურად რომ მომემზადე მარტივად გადამადგენია ეს ნაბიჯი რომ უცბად ზენიტში ხარ და იწყებ რაღაც ჩვეულებრივი მაღაზიის დირექტორად მუშაობას. ხო. მაღაზიის დირექტორობა რამე კნინობიტი კი, კნინობიტი რო ყოფილიყო, მაშინ არ წავიდოდი. Убралот ეს ხალხის მასაში ეს ჩანდა რა. ხო, რო ჩნობადი პოპულარული მომღერალი ხდება მაღაზიის დირექტორი. ხო, ნუ აუ ჩვეულებრივი მაღაზია დირექტორი აუარებელი იყო მაშინ. ცნობადობაც გინოდათ რომ თანთანობით გაგეწიათ უკვე, ხო? ხო, ხო, დამღალა ყველაფერი მზადმეტმა ყურადღება. დამღალა და მომინდომე უკვე ალერგიის დონეზე მივედი და რამდენიმე წელს იმან გითხეცა თუ გიტარის დანახვაც კი არ მინდოდა უკვე ჩემი გიტარა დაიწყო ვაჭრობის ფიროში მუშაობა გერმანული გიტარა მქონდა და ვაჩუკე ერთ-ერთ ქალბატონს დედისტოლი ქალი იყო და ჩემ რაღაცა ერთხელ თქვა სადღაც რომ ჩემ შულს სად უყიდო ისაო ინსტრუმენტიო და აჰა მე ვაკ მეთქი და ვაჩუკე მიუტალე შენ შულს მეთქი ჩემი თანამშრომელი იყო ის კალბატონი. მაგრამ გიშველათ რო დირექტორობა ცნობადობის დაიწყებაში გონია რომ მაინც ყველა გიცნობდა თუ ვინ შემოვიდოდა მაღაზიაში გიცნობდა, ვისთან საქმენი ურთიერთობა ჰქონდა, ისინი ბუნებრივია გიცნობდნენ უკვე. არა, კი, მაინც ვერ გაიქცეოდი. კი, როგორ არა მცნობდება, როგორ არა, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა ის პოპულარო მე არიყო უკვე. მე 90-იან წლები წამოვიდა უკვე საგადასაღადო სისტემაში. აი მე საგადასაღადოში უკვე დავიწყე 92 წელს, ხო? ეს მე 96 წელს რო გავონებდი და მე დავიწყე 6 წელი ვიმუშავე. ვაჭრობის ბიუროში ჯერ ვიყავი 3 წელი მუშაობდი დირექტორად მაღაზიის, შემდეგ გადამიყვანეს რევიზორ ბუღალტრად უკვე მაკონტროლებელში გადამიყვანეს შიდა სტრუქტურაში მუშაობდი და 92 წელს რო ჩამოყალიბდა უკვე ახალი ორგანიზაცია საგადასახადო ინსპექცია, მე მუშაობდი შიდა კონტროლის დეპარტამენტში, ჩემი იყო კომპლექსური რევიზიის განყოფილება ასე. საცარასდროს დაგავიწყდება იცი თავიდა არაფერი აღარიცხება 90-იან წლები და არეულობა იყო, ხო? იყო ეს ქუჩის გარჩევებიც, როდესმე მიგიღიათ მონაწილეობა, მოგიწიათ სახლთან. მანქან მოკლედ ორჯერ მომპარეს ეგრეთ წოდებული ზაპასკა, ანუ სათადარეგო საბურავი, ძველი რაღაც უბედური, ხო და მერე ჩავედი, მოკლედ პატარა ბიჭბუჭები დავიჭირე ვინც უბაში იყვნენ, ეხლა იქ ხელყელაობენ, ეხლა ხო ცი ძველი ბიჭები არიან და ჩაუტარე მეოთხე ბიჭო, მეთქი აქ ერთი დავიჭირე, ყველას ხო ვერ დაიჭერე და ხო ვიცი არა ვირასაკე, მეთქი აქ რო დიდი გული დადიხარ და იმას ვითომის უბანს უყურებ და რაღაცა მეთქი რა, ახლა არ დამიწყვი რომ ეხლა ვიღაცა მეთქი დანედან მოდის და ჩემი რაღაც ნახმარი საბურავის ეს ძველი ჟიგულიდან იპარას ერთი დღე ორი დღე და ეგრეც რომ იყოს მე თქვენ ვინახართ აქ რას მიკეთებთ მეთქი აქ რა კაცობაზე როგავ დიდი მოდიან მეთქი შენ უბანში მოდიან მეთქი და შენ
ძმაკაცებს, მეზობლებს თუ ვიღაც ვიცარია, მეთქი ძარცვა, ვიღაც ეთქი, თქვენ კაცობას მეთქი რამე. ხო და ისე მოკლედ რამე გითხრეს? არა, რა უნდა ეთქვა კაცო, ხო და მე აკი მეთქვა, თუ კიდე გაგძლდება მეთქი რა. მერე მეთქი მოდი გინა ვიომოთ მეთქი რა. მე არ მენდა მეთქი ომი, იმიტომ რომ მე მეზობელიც ვიცი მეთქი კარგად რა არის მეთქი და კაცობაც ვიცი მეთქი რა არის, მაგრამ თუ ძალიან შემაწუხებთ მეთქი, ძალიან შეგაწუხებთ მეთქი მერე რა. ხოდა კიდე ეგეთი ორი წელი მერე აღარ ჩემთან აღარ სხვასთანაც უკვე ნუ ისე დაველაპარაკე თავიანთ თიენით. ხო, მესმის. ბინის გაქურდობიც იყო ძალიან აქტუალური. კი, მე სხვათაშორის ქორწილის დღეს გამქურდეს 91 წელს ქონა ქორწილი. ქორწილის დღეს? ღამე, ღამე ხო. წნეთში ქონა მე და ჩემი მეუღლეს ქორწილი და ისე მოხდა რომ სახლში არავინ არ იყო, გაქურდეს რა. ბევრი რამე წაიღეს. ჩამოტანილი მქონდა, ჩემთვის ზურფასი თორე ხელ ჩემი მეუღლეს машин модаში იყო დუბლიონკები როგორც იყო ახალი кай დუბლიონკა ქონა ის წაიღეს მე მქონა ნაყიდი კვიპროსზე გასტროლებზე ვიყავი და ძალიან კარგი დიდი ესეთი მაგნიტოფონი იყო მოკლედ კომბაინი იყო რა იქ ყველაფერი машин ძალიან ძვირი ძვირფასი და პოპულარული იყო ის წაიღეს და რაღაცები კიდე წვიმანები არ მახსოვს ეხლა რა ვიცი ეხლა ეს ფული და ეს ეხლა ჩადებული მეკა იცედაც დიდი ფული მე არ მქონია და ეხლა სახში მითუმეტეს რაღაც პაჭკებად ფული რომ მქონოდა და არა ხო ორი რაღაცა ხო ბეჭედი რაღაცა წაიღეს კიდე გონ ჩემი ცოლს რამ რამდენი და ვერც იპოვეს რა თქმა უნდა როგორც ყველა საქმე გაუხსნელი იმ პერიოდში დარჩა ესეც ესე ხო რა თქმა და ფიზიკურად კი ჩუბია და ბავშვობის მერე როგორა ბავშვობის მერეც კი აი ზუსტად ქორწილის მეორე დღეს ვერ ვიყავი და იქ ცოტა ვიღაცა თრალები იყვნენ და ჩემ მეგობარს მიაყენა შეოშეურო წუბა და მაშინ გადამეკეთა ტვინი უკვე სადაც ისე ვიყავი რა ახლა მეორე დღეს დაბარებული ვიყავდა ხალხი და იყო რა თქმა უნდა რაღაცა შემთხვევები მქონია და პოლიციის განყოფილებაში აღმოჩენილ ხარ როდესმე აღმოჩნდი კი არა და მე ხო ფაქტიურად 2006 წელს ერთი წელი 10 თვე მოსკოვში ვიძიკი ციხეში. იქ არ იცით თქვენ? ციხეში ჯეკით? ხო, ხო. აა ეს იმ სკანდალს უკავშირდება ხო სასამართლოს. ორი მუხლით ვიყავი გასამართლებული და რატო ვიყავი ორი მუხლით იმასაც გეტყვი. ხო. ერთი მუხლი იყო მემაბრალებდა თვითონ ქურდობის გამო ვიძიკი და ეს ყველაფერი ცილისამბა ტყუილი. შე ცილისამბა სულ დამდევდა რა მთელი ცხოვრების განმავლობაში. და არცელებდნენ რომ მე თვითონ ქურდობის მუხლით ვიჯექი და ამ დროს ის ორი მუხლი რომელიც რომელთაც მე ვიჯექი ქურდობასა კავშირი არ აქვს საერთოდ არანაირი ერთი იყო სხეულის საშუალო ხარისხის დაზიანება რომ მივაყენე დაზარალებულს ასე თქვას სხეულის საშუალო ხარისხის დაზა მეორე მუხლი იყო მოკვლით დამუქრება სად ქურდობა სად მოკვლით დამუქრება ხო და სად სხეულის დაზიანება ეს ორი მუხლი ეს მოკვლი დამოკრები ეს არის სულთან კომუნისტური რა. ეხლა შულსაც შეიძლება უთხრა და თავს მოგაგლიჯა, მოკლა. ეხლა ეგ სიტყვით რა, რაღაცა რომ უთხრა და გაბრაზებულმა. ხო და ეხლა იმას უნდა ახლეს მტკიცებულება შეიძლება ამის საფუძველი ქონდა თუ არა. ეს რო გეთქვა რომ მართლა მოკვლი დამოკრება სიტყვით კი არ არის მარტო. იმ კანონში წერა მას უკცევენ ხო იცი ყოველთვის გვერდს რომ შენ მაშინ ისიც უნდა წარმოადგენ მტკიცებულებო რომ რეალურად მე რო გითხარი შენ დავშოთ რომ მოკლავ მე ამის რეალური საფუძველი განხორციელების ის მაქვს ნუ ამას ვინ უყურებდა მოსკოვია ხო როცა მოგიწიათ საპატიმროში ყოფნა ფსიქოლოგიურად ანუ არაფერი უბრალოდ ვიყავი შეურაცხყოფილი ვიყავი მეტი არაფერი თორე სხვა არაფერი ციხეში არ გათყდით აი მაგდონ ქართული არა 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 აი ციხეში კი ვცემ ერთი კაცი ზუსტად კიდე მქონდა ხოლმე გამახსენდა ვინც ამეთ ეგ ერთი ვიქაური რომელიც არ ემორჩილებოდა იქაურ კანონებს ციხესაც თავისი კანონები გააჩნია არსებობს ესეთი კანონი და სწორია შენი კომფორტის გულისთვის სხვას პრობლემები არ უნდა შეუქმნა აი ესეთი ხო აღარ მოყვები რა იყო როგორი იყო ხო და ეს ტიპი ამას ვერ გავაგებინეთ რა რომ იმას ნუაკეთებდა რომ მე ჩვენთვის პრობლემები შეექმნათ რა იქ ციხის ზედამხედველობაზე სანამ არ ამცემე და სანამ არ დაუსისხლიანე ვერ გავაგებინე ფიქრობდით იმაზე რომ უფრო ხანგრძლივი შეიძლება ყოფილიყო იქ ჯდომის პერიოდი ციხეში არა არ გამიხანგრძლივებდნენ მარტივი მიზეზის გამო სადღაც მესამე დღეს როცა ციხეში შემიყვანეს ჩემთან მოვიდა ახალგაზრდა კაცი იყო სხვათა შორის ორგანოს მუშაკი
რომ ციხეში მუშაობდა, იქა ორი ტერმინოლოგიით კუმს ეძახიან, კუმს, ანუ ეს არის პიროვნება, რომელიც ანაწილებს ვინ რომელ კამერაში შეუშვან, ვინსა გადაიყვანონ. ძალიან ბევრი რაღაცა იმის ხელში. ხო და სხვათაშორის პატიმარს, რომელსაც უნდათ რომ სახელი გაუფუჭონ, აი ასეთ რამეს უშვებია ხოლმე, ეს კუმი აკეთებს ხოლმე მაგას ზუსტად. დღეს ერთ კამერაში შეუშვებენ, ხოლმე მეორე კამერაში, მერე იქ გადაიყვანონ, ისეთი აწოლებენ ხო, ეს თავისი ლეიბი და ყველაფერი ჩანთა პირადი ნივთები უნდა აკრიფოს, იღლის ქვეშ გადაიტანონ, წავიდე და ამ დროს კიდე ყოველდღე როცა ეს ყველაფერს იგებენ, ის კამერა დღეს იმ კამერაში იყო, მერე იმ კამერაში, როგორც ინფორმატორი ისე აგიქვავს ხალხი მერე, რომ აი დღეს იმიტომ აკავს, რომ გაიგოს, მერე იმას მიუტანოს იქ ხმა, იქ მერე ესეთ რაღაცებს შევებოდა. მე მაგალითად როგორც მესამე დღეს რო გამიყვანა ამ კუმმა, მითხრა ესევე, მე ვიცი შენ ვინახარ, ჩვენ ვიცითო შენ ვინახარო და შენ რა ადამიანი ჩვენ პრობლემებს არ შევქმნითო. წყნარად იყავი შენ ადგილასო, როგორც ახარო და თუ რამე დაგჭირდებო, დახმარო თუ ვინმე რამეს იმასე ზო, ჩვენ მოგმართე. ვერც წყალობით არაფერი. ხო, რაგაი რო ესე ადამიანურად ხო გიდგათ, ხო? ხო, მე თუ ვიღაცა ზეწოლას დააპირო შენ რაღაცა, არაფერი არც დამჭირებია, ხო, ძველი ბიჭი მე არ ყოფილა ცხოვრებაში, მაგრამ შეშარკაციც არ ყოფილა და მართალი როცა ხარ მითუმეტეს ელე, ხო გაიგეს რისთვის ამზივარ არის, როგორ და არაფერი იმასა მე კავშირია და ყველას დადებით ის ქონა ურთიერთობა ქონა ჩემთან. და რეალურად ახლა ამ სკანდალზე ბევრი დაწერილა, ბევრგან გისაუბრია თქვენს და იმ ქალბატონსაც, ვისთან დაკავშირებთაც იყო. საბოლოო სასამართლომ რა დაადგინა, საბოლოო განაჩენი რა იყო ამ საქმეზე? კორუმპირებულმა რუსულმა სასამართლომ რა უნდა დაადგინოს? წარმოგიდგენთ, მე ხო გითხარ, ორი მუხლი მქონდა, ხო? საშუალო ხარისხის დაზიანება, თვითონ მე ხლა ყბა დაუზიანა. ეს ქალბატონი ღათაშორის ყბასახის ქირურგია. ჩატარდა შემოწმება, ანუ გამოკოლება მის სამსახურში ჩატარეს მისმა კოლეგებმა. 8 თვის მერე ჩვენი კონფლიქტიდან და მერე აღმოჩნდა ყბის დაზიანება. და საერთოდ იურისპრუდენციაში როგორ არის ყურე? შეიძლება ფაქტი, ეხლა აი ღმერთმა დაიფაროს ყველა. ვიღაცა გაბრალებს ადამიანი მოკალი, ხო? გარემოებებიც უნდა დაეთხოს იმას. შენ იმ დრო რომ ის კაცი რომ ვიღაცა რომ მოკლა და შენ რომ გაბრალებ, იყავ იმ დროს იქ. არსებობდი იქ, ამ კონტაქტი ქონია. ეს უნდა დააფიქსოს გამოძიება. აბა სხვა თუ ეხლა ყველა შეუულია რომ ყველა რაღაცა დააბრალოს, ხო ესე? ხო, ბუნებრივია. ხო და ექსპერტიზა ჩატარდა, წარმოიდგინე ჩვენი კონფლიქტი და სიტყვიერი კონფლიქტიდან 8 თვის მერე. იმ დღეს, რადგანაც ჩვენ კონფლიქტი ქონდა, წაიყვანეს სამათყოფოში და ჩაუტარეს ექსპერტიზა. ანუ კრანიოგრამა გადაუღეს თავის წინიდან, გვერდიდან, იქიდან, აქი ყველა ხერდა, არანაირი ტრავმატული დაზიანება მას არ ქონია და არ წეკნებოდა. და გავიდა წლები და ყველაფერი ხო საბოლოოდ მოგვარდა მშვიდობიანად, რომ გაირკვა. არა, მშვიდობიანად ეხლა ახლა ბოყურე მე მაგალითად იქ უფრო მეცაც გეტყვით, მე გავასაჩივრე ეს განაჩენი. მე ერთი წელი მომისაჯეს თავიდან, მაგრამ სააპელაციო სასამართლო ორი თვე დამიკლო. და მოსკოვში ასეთი რამე არ ხდება, რომ შენ უფულოდ ვიღაცა რამე დაგიკურთ. ხო. და ჩემი ადვოკატები გაგიჟებულები იყვნენ, მაგრამ უბრალოდ ეხლა იმ მოსამართლეს შევეცოდებ სააპელაციოს და მის მერე 6 თვის თავზე შედგა სააპელაციო, 4 თვე მომიწია კიდე, ასე ვთქვათ, იმის შემდეგ ჯდომა და მერე წამოვედი თეგრე. მერე წამოვედი თბილისში, ხო, თბილისში წამოვედი და იდეაში მოსკოვში თქვენ თავიდან ჩახვედი დისკის ჩაწერის გამო, ხო, 2002 წელს. მე საგადაცხადოში მუშაობდი მაშინ, მე უმუშევარ კი არ ვიყავი. ხო. ეს აეწყვი ყველაფერი, ბედის ირონია რა არის. მე ავიღე შვებულება, ხო, საგადაცხადოში და ჩავდი მოსკოვში, რომ დამებეჭდა დისკი ჩემი. დისკი, იმიტომ რომ ერთადერთი ქარხანა, ნამდვილი ქარხანა არსებობდა მოსკოვში. და არის მეტი სხვა დისკი თუ სადმე ჩაწერილი, ეს არის ყველაფერი კომპიუტერზე. ქართული წესით იბეჭდებოდა მარტო მოსკოვში. თან მაგის პარალელურად თან მუშაობდი მოსკოვში. ჩემ ბიჭებთან ერთად კვარტეტი ქონა, მე ნუგზარ ყვაშალი, გელა ფარჩუკიძე და გია ავაგომაშვილი, 4 გიადან ერთ-ერთი კვარტეტი ქონდა. მალნა თოდაძე მიგვიწვია მაშინ და პარალელურად ეხლა სანამ ეს დაიბეჭდებოდა, სანამ ჩაწერები იქნებოდა, სანამ ერთ ქარხანაში დაბეჭდავდი, სანამ ეს და დრო ხოჭირდებოდა. ხო, მესმის. თან ბინას ქირაობ, ხო, უნდა გადაიხადო ის ხარჯები გაქვს უყოლაფერი, ხო და ამიტომაც გადაწყვიტე თან პარალელურად გემუშავა, თან ის გაკეთე და აი ესე მოხდა და მე მოხდა ჩემი
Darçene da aym şarşı gakhıyor, ogor citruya. Didi skandali iqo, kho es tslebi agar minda am temaze saubari. Chamodikhart Tbilisi, ay akats ukve qvela mitsoda es ambave. Pikrobdit imaze, ay rogor migiqebdat sazogadoeba, tu imokmedebda es tken sakhelze, reputatsiaze, tu pikrobdit ro qvela maints. Ertadeti razets pikrobdi es iqo chemi shvilebi. Chem, chemi me kho vitsodi me ra gavakete da ra ar gavakete ra. Ertadeti rats me magelobda ისო ჩემ შულისთვის შულებს ვიღაცა წამოეძახებინა რომ მამაშენმა რები იკადრა. ამიტომაც უჩივლე ამ ქალბატონს მე სასამართლოში და მოუგე სასამართლო აღიარებულია ცილის წამებლად და ეს დევს ინტერნეტში დევს უყოლაფერი ანუ იქ ქურდობის და ასე თქვა ეს ამ ფაქტს ადგილი არ ქონია. ეს დაამტკიცა სასამართლო. მეუღლესთან მოგიწიათ ლაპარაკი. კი, მე და ჩემ მეუღლე ერთათავად კაცო დღესაც აღერდა ის ყველაფერი რაც ქონდა ჩვენ ერთმანეთს მიმართ ბავშვურიმათ მოგვეჩვენა და ეს ურთიერთობაში კონფლიქტი თუ რამე იყო და ისევ გადაწყვიტეთ რომ ეს პატარა სირეწლოვანი შულები დაგვეყენებინა ფეხზეთ ეს ორთავე აგერ ძალიან კარგი და ხო წარმატებულები არიან ორთავე ჩემი ქალიშვილი აგერ ჩინეთში პირველი მდივანი არის საელჩოში და ჩემი ვაჟიშვილიც მუშაობს მყარი ნარჩენების ასე ვთქვით ეკოლოგიური საკითხების კუთხით წარმატებულები არიან ორთავე და ძალიან კარგია. მიხარია რომ ეს ნაბიჯი გადავდგით, მე და ჩემმა მეუღლემ, მე მას დიდ პატივს ავცემ მედიას, მე მედია ქვია, იმიტომ რომ მან ყველაფერი ეს ძალიან ძლიერი ქალი აღმოჩნდა და დიდ პატივს ავცემ მე მას, რომ ყველაფერი აი კაცურად დამიდგა გვერდში ადამიანურად. აქ ჭირდებოდათ გვერდში დგომა. ხო, კი, კი. Ну, შეიძლება მას აბსოლუტური უფლება ქონდა ყველანაირად, რომ საერთოდ ჩემთან არ ჩარეულიყო, მაგრამ ჩემი ციხეში ყოფნის დროსაც შემდეგაც ყველაფერი სალკდესავით იდგა და დამიჭირა მხარი საკმაოდ და დღეს აგერ ერთად ვართ და ასეც იქნება. 35 წლის იყავით ხო რა დაუჯახდით? დაახლოებით ესე კი ხო. როგორ გაიცანით? იმ დროს კიდე ის პერიოდია, როცა ძალიან ბევრი თაყვანის სემელია თქვენ ცხოვრებაში, პოპულარული ხართ. აცდათ მეუდი ძივილარდა Ağaç maçlar maçlar Vitreni kendi Mutlular gün ahas Çeyiz parda Angaç ile bulup Giri tabi Adre sarga çena kudre bir kavit adre maşı patara gogo iko. Medyan mı yet ağaç ise. Şimdi muhta ise rom utkumuzat xrantels İsrailşi çavde tepted gastrolips. მოცეკვავე. მოცეკვების ანსამბლს როგორც მოცეკვავე და ჩვენ ვიყავით კვარტეტი კიდე მე ირმა სოხაძე, ირმას მეუღლე რეზო ასათიანი და თამუ ნამონაშვილი. აი ეს ერთობლივი კოლექტივი ვიყავით, წავედით გასტროლებზე ისრაელში და აი აქ მოხდა ჩვენი უფრო დაახლოება და შემდეგ დაუჯახეთ. მალევე დაუჯახდით გაცნობიდან. წელწადნახი. ქორწილი იქნებოდა დიდი. Normaluri, ერთი ალბათ 200 კაცი იყო და ხო 200 კაცი ახლა საკმაოდ დიდი ქორწილია. მეუღლემ მოცეკვავებას თავი დაანება ამ დაუჯახების მერე თუ აგრძელებდა ისე? არა, არა. დაანება თავი. ჩემ მეუღლე ყოფილი კალათბურთელია კიდე, თამაშობდა საქართველოს ნაკრების წევრიც იყო ადრე ახალგაზრდობაში და მოკლედ აი ესე მოხდა. რაიმეთით გელოდი ვინ მომიშუშებს იარა ასაღი ცხოვრების წესს მიზდევთ ხოლმე ყოველთვის აი სპორტიდან გამომდინარე. როდეს მაგ შექმნიათ ჯანმრთელობის პრობლემა? იყო რამე ეს შემთხვევა? ნერვული სტრესის ნიადაგზე მქონდა 12 გოჯა ნაწლავის წყლული ჩამომიყალიბდა და მაშინ სამთავროშიც ვიცეკი სადაც 2010 წელს ხო ნუ გვერდწყალობით გადარჩი და საკმაოდ სერიოზული სერიოზულად კი სიზდენა მქონდა მოკლედ. ხო მოგვარდა ეს პრობლემა? კი, კი, ნამდვილად მის მერე 2000 აი 14 წელი წავიდა უკვე არაფერი აბსოლუტურად ნორმალურად. Ну, შემდეგ უბრალოდ იმან კოვიდმა რა თქმა უნდა იმოქმედა კიდე. გამიაქტიურა რაღაც მოკლედ ართრიტები, ართროზები, მაგრამ საერთო ჯამში არაუშვეს. ხო, ძალიან კარგი რომ
ყველაფერი ნორმაშია. მე ისევ სიმღერას მინდა დაუბრუნდე 99 წელს 9 აპრილს მიუხედავად იმისა რომ თქვენ სიმღერაზე უარიყვით იმღერეთ. ხო, დაუბრუნდით სიმღერას. აი ეს მაშინ რომ გადაგაწყვეტინათ. Am mülene, marat kanıtar da tuğa. Ho, rat kan. Kan bir bütün rounda game gelir. Ki ay zusatis periyodu ikore samit zelmi nam geri arkuna setu da irtirti katalizatoru ikut 9 april. Zalyan imok mede çemzet 9 april ma simgeratski davut zereme şu ya tatu zerdi komi setu simgeri şu pro aranjire bas vakit evdi de şepsrule beli bir kavi ko. Magram davut zerek idiot simgera da mere Cemal Sepeşuliz gamni yürüyor. Bırak bunu da. Moçuva titebze titebi titebi çaycılar im dros ben sürtüm ertad da ayakidan uke moxtam şendek zusatis 99 წელი ხო იყო და მე როგორც თქვი მე და ირმა და ეს ასე ვთქვათ ეს კვარტეტი ჩემი უღლის მოცეკვების ან გივსი ხარ ერთად წავედით კიდე იმ წელს მოხდა 99-ში და იქ მომეწია უკვე გამოსვლები სხვა ისრაელის სხვა სხვა ქალაქებში და ნუ მე აიკრიფა აიკრიფა ისე ნაწილობრივ ასე ვთქვა დაუბრუნდი ნანობდით იმას რომ ეს წლები გადიოდა და ამ პერიოდში აღარ მოინდომეთ სიმღერა, იმიტომ რომ ამ დროს ხო შეიძლება ბევრი კარგი სიმღერა ჩაგეწერათ. არა. გინანიათ როდესმე? არ მინანია. არა. ნამდვილად არ მინანია. ყველაფერს თავის დრო აქვს. თავი, იმიტომ რომ იმდანაც ვიყავი გადაღლილი. ხო. და აი გაცვეთილი ვიყავი უკვე ემოციურადაც ყველანაირად დასვენება მჭირდებოდა. ალექსანდრე ბასილაიაც ნახეთ, სანამ გარდაიცვლებოდა თქვენ მეგობრობდით. კი, საერთაშორის სანამ გარდაიცვლებოდა, გავაცილე. Მე და რამდენიმე ადამიანმა გავაცილეთ აეროპორტში. უკვე ხლა ჯოხი ეჭირა ხელში, ჯოხი დადიოდა. სანამ გავიდოდა, ესე წინ მიდის და აქედან უკნიდან შეუძახე. ესე მაგას სანსანიჩს ეძახდე ხოლმე რუსული იმით ასე თქვა. ხო და ხო ჩვენ ხლა ბიჩოული ვარ ძველი თაობა ოთარიჩ, დიმიტრიჩ. ხო და ჩვენ სანსანიჩ, ესე და სანსანიჩ მეთქი აბა შენიც ახლა ხა მიფრინობდა საფრანგეთში ჩვენ საერთო მეგობართან თბილისელი კაცია სოსო ხარებოვი მერდა კარგად ამყოფოს ეს არის აი საოცარი კაცი უკვე დიდი წლებია საფრანგეთში ცხოვრობს იქ კაფერაზე მაგას ნახვირ კონძულია ნიცასთან და კანთან ახლოს იქვე ხო და არის ძალიან ცნობილი ნახვირ კონძული იმიტომ რომ მილიონერები ცხოვრობენ და ესეთი ძალიან შეძლებული ხალხი და ну когда сосус იმის საშუალება რომ მას შეეძინა იქ ვილა ხო და იქ საკუთარი ოთახი ქონდა გამოყოფილი თავის ინსტრუმენტით ალექსანდრე ბასილაია ალექსანდრე ბასილაია ხო და იქ უნდა ჩასულიყო რომ დაესვენა და აბა სანსანი შეიძლება შენიცი იქ რომ მიხვალ მეთქე ერთი ახალი რაღაც დამიწერე კიდე მეთქი რა ხო და ჩამოხვალ გავაკეთებ მეთქი კიდე რაღაცა გავაკეთოთ მეთქი და ესე გამომხედა და ეთა შენაო ესე მითხრა. უკვე იცოდა რომ ვერ გადარჩებოდა და მერე სამწუხაროდ იქიდა გერმანიაში გადაიყვანეს. და იქ გარდაიცვალა გერმანიაში. ანუ ბოლო კაცი ვიყავი მე ფაქტიურად. ვინ საქართველოსში ცოცხალი ნახა ბოლოს? ალექსანდრე ბასილაია. ალექსანდრე ბასილაია. სიმღერა სპეციალურად. მე და მიშა ფოცხვერია, ვინც კიდე მეორე ჩემი მეგობარი. ხო. სპეციალურად თქვენთვის დაუწერია სიმღერა. რომელი? კი, როგორ არ დაუწერია? რომელი სიმღერა? არ უხდება თვალებს რა. დიახ, აი სპეციალურად შეთვის აქ დაწერილი. ვითომა გიყვარს, ვითომა ხარობ, მაგრამ წრებლებს ვერ მაღავენ თვალები. ძამები გადიან, ძამები. ეს სიმღერა და განსაკუთრებით თქვენი ეს შეთვის აქ ზუსტად არის ფანტასტიკული. მე დამირეკა და მითხრა რომ ისა ვერ სიმღერა მაქვსო შენთვისო დაწერილი სპეციალურად თუ და აი ეს თუ შეასრულებოდა მე ვთქარი როგორ არ შე რომ უსმინე მე გია მაჭარაშვილმა გააკეთა არანჟირება ფანტასტიკური არანჟირება გააკეთა ძალიან მაღალ დონეზე იმანაც და ეს თვითონ სიმღერაც ურთულესი ულამაზესი ნუზარ გემლიძეა სხვათაშორის ტექსტის ავტორი ნუზარაც ხო კი საკმაოდ საინტერესო ტექსტია კი ნამდვილად ნამდვილად ყველაფერი კარგად გამოვიდა მოკლედ ხო და სრემლი ვახსენეთ ხშირად ტირით
Ara. Ara. Ara sentimentaluri tu ara? Ara, naklebat. Sentimentaluri ara. Moga 60 წლის თუ გახდით, თითქოს უფრო აღიქვით ასაკის მატება, ხო? Машин დაიწყო. 60 წელიწადში და პირველ რიგში არა ფიზიკური კუთხით, რომ კი, რა თქმა უნდა, მაინც სხვა ასაკია, ფიზიკურად ბევრად უფრო ძაბუნდება ადამიანი, აღარა ხარ უკვე ახალგაზრდა იმდენის, მაგრამ უფრო ციფრები არ მომეწონა სიმბოლიკა. Rato, ეცი გადავხედე ახლა და ფიქრობ, მეთქი 60 წლის ისე გავხდი, რომ გუშინელი თუ მახსოვს ყველაფერი. ეს 60 წელი, ხო? ხო და მეთქი რა ხარჩა წინ ახლა ცხოვრება. Რამდენ წელი უნდა იცოცხლო კიდე? Ჰა, დავშოთ 20 წელიწადში მეთქი 80 წლის გავხდები უკვე და 80 წელი ახლა საკმაოდ სერიოზული ასაკია უკვე პატარა ბიჭი აღარა ხარ ახლა არც ახალგაზრდა, რაღაც ჭარმაგიც აღარა ხარ უკვე. ასაკია რა. Ну, თუცა ყოველას აგერ გავიხსენოთ კიდევაც, ქალბატონ ლანა გოგობერძე 96 წლის არის და დედა თქვენი, რომელიც ხო, დედა ჩემი. დიახ, ხო და ну, მშვენიერი აზროვნება, მეტყველება, სულ ყველაფერი, ну და ღმერთმა გაგატა. ასე რომ ეს ციფრები არ არის საშიში. თავარია რომ შემართებით იყოთ, თორე ციფრები არ არის მთავარი, ხო, რა თქმა უნდა. თუცა რაღაც ერთი წელიწად ნახევარი ცოტა ვერ ვიყავი, სანამ მივეჩიოდა ფსიქოლოგია ცოტა, სანამ დავალაგებდი ფსიქოლოგიას და ახლა პირიქით უფრო კარგად ვარ ფსიქოლოგიურად ვიდრე 60 წლის ასაკში. რეპერტუარიდან, საკუთარი რეპერტუარიდან ერთი სიმღერა, რომელსაც თქვენი ცხოვრების საუნდტრეკად აქცევდით, აი რომელია, რომელს გამოყოთ? ალბათ ის Dede çemizgen nasavli simgera rasodnia. Rasodnia patsatsa namiz gildims. Rasodnia am patsatsa namiz gildims. Cim cim ebe titko sheni toalebian. Hoda ragaz iseti ay. იმერულია, რასოდნია, ეს აი იმერულია, იმერელია რა, მაგრამ რაღაც ისეთია რა, გაჭიმულობა უნდა იმერულია, რასოდნია ეს ხოველი მღერა, ეს შემართებით ხო და ეხლა არავადას არ ყოფილი არ ისეთი თავჩაგდებული კაცი, რომ ვაიმე ცხოვრება დამთავრდა და რასოდნია, ხო ყველა, აი რასოდნია იმას, ამას, იმას თურმე ყველაფერი ცოდნია, თურმე ამ ცხოვრებას. ეგ არის. შენიერი სიმღერა იქნება. მადლობა. We'll be right back.